როგორც დღევანდელი ასე ვთქვათ ფუნქციონირება არის მხოლოდ და მხოლოდ მიზერული ძალიან პატარა ნაწილი იმ გეგმისა, რომელიც უნდა მოსულიყოს სისრულეში. რაინერს უნდა გაეხსნა ჯერ კიდევ მაისში სავარაუდოდ 4 მიმართულება ბარსელონის, მილანის, ბრიუსელის და ფრანკფურტის მიმართულებით. შემდეგ უნდა დაემატებინა კიდევ 4 მიმართულება, შემდეგ კიდევ 4 და ასე 2-3 წელიწადში მხოლოდ ამ ავიაკომპანიის საშუალებით ქუთაისის კოპიტნარის აეროპორტი უნდა იყო მილიონ მგზავრამდე. Ასე რომ ჩვენ გვინდა გამოვხატოთ მწუხარება იმასთან დაკავშირებით, რომ თავრობა უარსაც ხატებს გააგრძელოს ეს მნიშვნელოვანი გეგმა.